გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ დავით ველიჯანაშვილი. მოვედი უნდა ვითამაშო მაფია. დღეს განსაკუთრებული მაფიაა ჩემთვის, იმიტომ რომ დღეს არის მაგიდის დერბის ხალხთან მექნება. ხო და მე როგორც წამყვანს ჩემზე დაბოღმილები მომახრჩობენ ეკრებით. მე ვარ ალექსანდრე გაბრიჩიძე, მეძახიან გაბროს და დღეს მოვედი მაფიის სათამაშოდ. მე ვარ ვახტანგ ბაციკაძე, მეძახიან ტატოს და მოვედი აქ იმისთვის, რომ ფიქრობდნენ, რომ აი რაში შეიძლება კიდე ერთხელ მოუგოს გაბრომ ტატოსო და ახლა აქაც მოვედი რომ გაბროსთან წავაგო, იმიტომ რომ მაგიდის დერბი იყო, პენალტები იყო და ეხლა მაფიაში ბილიარდი არ ვითამაშეთ, სხვათა შორის ეგ არ გამოვიდა, მაგრამ იქაც მომიგებდა დარწმუნებული რომ შამი თეთრი ჩამივარდებოდა, შავი ჩამივარდებოდა ბოლოს რაც მოხდებოდა ეგ. იმიტომ რომ არ ვიცი თამაშიო თქვა და. მე ვარ პაატა ჩახვაშვილი. დღეს მინდა ჩემი თავი გამოვცადო ისეთ პოპულარულ პროექტში, როგორიც არის ქართული YouTube მაფია. მე ვარ გიორგი ჭკუასელი, ეხა ვიმყოფებით მირიან ეპიზოდზე 11-ში, Full Room მაფიაში, მაფიის სათამაშოდ. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ჯავახაძე. იმედია ვიქნები პატიოსანი მოქალაქე, იმიტომ რომ თამაში რო გართულდა, ძველი წესებითაც არ ვიყავი კარგად წესებთან და ეხა რო გართულდა, ნაკლები პასუხისმგებლობა მინდა რომ მქონდეს რა. ამას რას თხოვ მოქალაქეა ჩვენ. რა თქმა უნდა. მეც გამიხარდებოდა რომ ვიყო პატიოსანი მოქალაქე, წყნარი ჩუმი, რომ მისდევ მოვლენებს და უყურებ. მე ვარ დიმანე პიერიძე, გულშემატკივრობ მსოფლიოში ნომერ პირველ კლუბს, მადრიდის რეალს და დღეს მოვედი მაფიის სათამაშოდ. მე ვარ გიორგი პავლიაშვილი, გულშემატკივრობ ბარსელონას, ვისი მაისურიც მაცვია, დღეს მოვედი მაფია უნდა ვითამაშო და ვნახოთ რა გამოვა. გამარჯობა, მე ვარ ტატო, გულშემატკივრობ ლივერპულს, ძალიან დიდი ხანია და მოვედი მაფიის სათამაშოდ. მე ვარ ლაშა, გულშემატკივრობ მილანს და მოვედი სიამოვნების მისაღებად. მე ვარ უშანგ რუხაძე, დღეს მოვედი მაფიის ღამეში სათამაშოდ. მგონი კარგად გავერთობით, არ ვიცი, ვნახოთ. მე ვარ ჯუბა გრიგოლია პირველად ვთამაშობ ამ საინტერესო თამაშს და იმედია ძალიან არ დამძრახავთ, მაგრამ საინტერესო კოლექტივში ვარ, როგორც ველიჯანამ აღნიშნა და კარგ თამაშს მაფია. თამაშს გისურვებ შენც და იმედია ერთი როლი გვექნება და გავიმარჯვებთ. ვიწყოთ.